ქალბატონო მარიამ, დავიწყებ თქვენით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღევანდელი დღის მთავარი პერსონა, ასე ვთქვათ, მას შემდეგ რაც დასრულდა ამერიკელი ნობელის პრემიის ლაურეატი ექიმის გამოკითხვა, იყავით თქვენ რამდენიმე საათის განმავლობაში, იკითხებოდით სასამართლოს ხდომაზე, მაგრამ ჩვენმა მაყურებელმა ახლაც ნახა პატარა ფრაგმენტი სასამართლოს ხდომიდან, როდესაც თქვენსა და მოსამართლეს შორის იყო გარკვეული პოლემიკა. რამ გააღიზიანა ჯერ მალხაზ ურთქმელიძე, რომელიც გამოირჩევა სასამართლო პროცესებზე იმ კითხვებით, რომელიც ყველას მოსმენილი გვაქვს და შემდეგ რამ გააღიზიანა მოსამართლეს, რომ გვითხრათ უფრო დეტალურად. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისათვის. რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო პროცესს, ალბათ სტანდარტები ექსპერტის გამოკითხვის საქართველოში უნდა გაუთანასწორდეს საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენი ამერიკელი კოლეგებიც ძალიან დაბნეულები იყვნენ, არ ელოდნენ ასეთ თავდასხმას. ეს მიუღებელია ექსპერტის მისამართით, ასეთი თავდასხმები, რომელსაც აწყობდა პენტენციური სამსახური. და შესაბამისად, ალბათ მოსამართლემაც უნდა გაითვალისწინოს, რომ ექსპერტი არ გახლავთ დაქვემდებარებაში მყოფი პირი არც მოსამართლის, არც ერთი მხარის და შესაბამისად ექსპერტს უნდა მიეცეს საშუალება ისე გასცეს შეკითხვებზე პასუხი, როგორც ის ჩათვლის საჭიროდ. ანუ სტანდარტები საქართველოში არის ძალიან დაბალი ექსპერტების გამოკითხვის. მე არაერთ სასამართლო პროცესზე მიმიღია მონაწილეობა და შესაბამისად დასჯადი ქმედება გახლავთ თავხედობა ზეწოლა ექსპერტზე და უზრდელობა, რასაც პენტენციური სამსახური იჩენდა, ხოლო მოსამართლე არ ვიცი ახლა არ მინდა ამის თქმა, მაგრამ ადვოკატად დაუდგა პენტენციურ სამსახურს. ქალბატონო მარიამ, კი ბატონო, მთავარი დიაგნოზი, რომელზეც თქვენ საუბრობდით დღესაც და ასეთი დიაგნოზები თქვენს დასკვნაშიც არაერთია ჩამოთვლილი, ეს არის მაინც წამყვანი ალბათ არის დემენცია, რომელიც თქვენივე განცხადებით არის სასჯელისგან გათავისუფლების საფუძველი. ეს არის დაუზუსტებელი დემენცია, მე მაყურებელს მოკლედ ვეტყვი. ძირითადი დიაგნოზი, რაც ჩვენი მხრიდან იქნა გამოტანილი, ამ ეტაპზეც რჩება დაუზუსტებელი დემენცია. ეს დიაგნოზი საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების შესაბამისად წარმოადგენს სასჯელის მოხდის და გათავისუფლების საფუძველს. კაპიტონ მარიამ, როგორ ფიქრობთ, თქვენ დღეს უშუალოდ მიიღეთ მონაწილეობა სასამართლო პროცესში, შესაძლებელია რომ ამ დიაგნოზების საფუძველზე, რაც დღეს მოვისმინეთ თქვენგან, რაც ჩვენ მოვისმინეთ ამერიკელი ექსპერტებისგან და შემდეგ უკვე ადვოკატი უფრო დეტალურად ისაუბრებს, როგორ გაგრძელდება ეს პროცესები, გათავისუფლებ მიხელ სააკაშვილს ამ დიაგნოზების საფუძველზე? ჩვენ დასკვნაში და ეს ცხადი გახდა დღეს სასამართლო პროცესზე, რომ ეს დიაგნოზი არის დოკუმენტირებული და 4 ფსიქიატრი სხვადასხვა ქვეყნიდან, ოკეანის გადაღმა, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე ინგლისიდან, კემბრიჯის უნივერსიტეტის პროფესორი და 2 ქართველი ფსიქიატრი, ასევე ჩვენ კლინიკურ ფსიქოლოგიური კვლევაც ჩავატარეთ, მივედით ამ დასკვნამდე სხვადასხვა კითხვარების მეთოდოლოგიის. თქვენ მოისმინეთ ალბათ, რომ ცვლად ვისაუბრე მე მეთოდოლოგიის შესახებ ამ დიაგნოზამდე. ასე რომ ამ დიაგნოზს ამ ეტაპზე წყალი არ გაუვა და შესაბამისად ამ დიაგნოზით საქართველოს კანონმდებლობით არ შეიძლება პატიმრობაში იმყოფებოდეს პირი, ასევე საერთაშორისო სტანდარტებითაც. თუ კი იქნება სამართლიანი სასამართლო, აქ ვფიქრობ, რომ რაიმე სადაო საკითხი ამოწურულია. მეორე მხარემაც, პენტენციურმა სამსახურმაც ვერანაირი არგუმენტი და მტკიცებულება ვერ წარმოადგინა ამ დიაგნოზის საწინააღმდეგოდ და შესაბამისად მას კიდევ სხვა მძიმე დიაგნოზებიც ახლავს. ეხლა რაც შეეხება სხვა საკითხს, რა ეტიოლოგისა ეს დიაგნოზი? ხო, დიახ, აი ეს არის საინტერესო. დღეს ჯეიმს კობიც საუბრობდა იმაზე, რომ მაგალითად ის დაზიანებები, რაც აქვს მიხელ სააკაშვილს მიღებული, ფიზიკური დაზიანებები და რაც საჭიროებს სასტრაფო ქირურგიულ ჩარევას, ეს შესაძლოა მიღებული იყოს მისი გლდანის ციხეში ეტაპირებით და იმ ძალადობის კადრების დროს, რომელიც ჩვენ ყველამ ვნახეთ, ან შესაძლოა გამოწ
შემოწეული იყოს მძიმე მეტალების ზემოქმედებით. თქვენ შემთხვევაში რომელ ვერსიას შეიძლება რომ უფრო მეტი საფუძველი? ჩვენი ქართლათვის საუბრეთ ნევროლოგიაზე, შემდგომში ჩვენი ნევროლოგიი საუბრებს კიდევ უფრო ვრცლად და ნევროლოგიურად მიელოპათიური უბანი ზურგის ტვინის დაზიანების კისრის C5 C6 მალის დონეზე დიდი ალბათობით გამოწვეული არის მე-12 დაწესებულებიდან, მე-18 დაწესებულებაში არა ადამიანური მოყრობის დროს ფიზიკური ძალადობის შედეგად. დიდი ალბათობით. რაც შეეხება ახლა დემენციას, დემენცია და დაუზუსტებელი დემენცია საჭიროებს ეტიოლოგიური ფაქტორი დაზუსტებას, ნეიროდეგენერაციული დიაგნოზი, აი ჩვენ რო საუბრობთ ალცგეიმერ და ასე შემდეგ, არ არის დადგენილი და არ ვლინდება. ინფექციური პროცესი პრაქტიკულად გამორიცხულია ამ ეტაპზე კლინიკა ვივამედის კვლევებით და შესაბამისად აუცილებლობას წარმოადგენს ტოქსიკოლოგიური ფაქტორის გამორიცხვა, რაზედაც დღეს გამწვავდა ხალხი სასამართლო დარბაზში, როგორც ნახეთ, და შესაბამისად რა თქმა უნდა ჩვენ არის ინტოქსიკაციის ნიშნები, არა მარტო ნევროლოგიური თვალსაზრისით, რაც იწვევს შემდგომში თავის ტვინის დაზიანებას, ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანებას, პერიფერიული ნერვული სისტემის დაზიანებას, კუჭ-ლავის ტრაქტი დაზიანებულია, ძვალსახსროვანი სისტემა დაზიანებულია, ცირემენჯის ღრუში აღმოჩენილია სითხე. ამას ემატება გაურკვეველი, დაუდგენელი, დაუზუსტებელი ცხელება, ინტოქსიკაციის სხვა ნიშნები, კუნთების ტკივილი, სახსრების ტკივილი, ძვლების ტკივილი, რა ვიცი, ექსკორიაციები, ქავილის შედეგად, ეს ყველაფერი ინტოქსიკაციაზე მიუთითებს ცხადად და ასევე ჩვენი ტოქსიკოლოგის დასკვნით ეს არის მძიმე მეტალებით მოწამვლა. თუმცა ჩვენ ჭირდება იმისათვის, რომ მოხდეს დიფერენციალური დიაგნოსტიკა და შემდგომში სწორი მკურნალობა, რაც ახლა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, აუცილებელი არის ჩატარდეს ასევე ქიმიურ ნაერთებზე. ტოქსიკოლოგიური კვლევა, რადიაქტიურ ნივთიერებებზე კვლევა და სწორედ აქ ან ვერ გაიგეს რაზეა საუბარი, ან ესე იგი გამწვავდნენ ამასთან დაკავშირებით. ეს კვლევები აუცილებელია იმისთვის, რომ სწორად წარიმართოს შემდგომი მკურნალობა. ეს კვლევები აქ ვერ ჩატარდება, ამ დიაგნოზით არ შეიძლება იმყოფებოდეს ადამიანი ციხეში და აუცილებელია სწორი მკურნალობა, რომელიც დღესაც ვერ ხორციელდება და არ ხორციელდება კლინიკა ვივამედში.